მგონია რაღაცა. დედა, ციცო, შენ გენაცვალე. ეს არის შენი დიეტა? ხო, ნახე რა გამხდარი ვარ. აბა რა ხარ? გამხდარი ხარ, აბა რა ხარ? ტაისია გვეხმარება ტელევიზორის ჩართვაზე. ტაისია, პარტო გაიხადე ჩემო სიხარულო და ფეხებით წამოდი. კი მეგობრებო, ქალბატონი ციცო გახდა დაისონის სახე საქართველოსსა და ამიერკავკასიის რეგიონში. დაისონის სახე. დაისონის სახე და ეხლა გვაჩვენებს როგორ უნდა დაიხვიოს თქვენ. მიგვჭირავს ორი დაისონი. ეს ერთს ასე ჩახას, აიღებ ამ ხმას და იკერ ასე, ხო? და მეორეს მიუშვერ ასე. და ნახე რა მოხდება. მოდი შენ გაგიკეთო ახლა. არა, მე გაიკეთე შენ. ნახე? ნახე ხა, ხო? 5 წუთი მეჭირა ხელში, ა? ნახე. მოდი აქ, მოდი, მოდი. მიდი გააკეთე, ხა? მას როგორ ჩქარა? მიდი, ხა, მიდი. ასე მიდი, დაიჭერე, ხო? ვითომ რა მეშვება. ეს ასე. დედა, რა ცხელია, რა ცხელია, რა ცხელია. ეს ხო მას არ აფიქრებს, ორი დაიჭერა. ვაიმე, ორივე გადასაგდებია, ციცო. რას მოდიაო, ქალო? აი, დამცხა! ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. აჰა, რა გააკეთა ვითომ. ვა. ხო, აბა? მოლოდეც. აი? ორივე მიჭირავს ხელში. დედა, რა კაია. კაია. ნახე რა კაია. მეტი არა ჩემ წავიდე მე ეს სალონში. გაშრობის დროსაა მაგარი, უცბად გიშრება თმა. ვაუ. და ვაპატენტო, ერთი დაისონით გიჭირავს, მეორე დაისონით მიაშრო. მაგარი პატენტი. აბა ბექა რას გვიკეთებს? ბექამ არ იცის ეს პატენტი უნდა მივყიდო ბექას. კაკრა შენი თავი.